Tüceyizi şimdi çıkıp okuyacağız. მოგესალმებით, ვიცხებთ გადაცემას კავკასია და სოფლიო. Ისევ ვიცხებთ გასაგურველია უკრაინაში მიმდინარე პროცესები, რადგან ეს არის მთავარი გეოპოლიტიკური გამოწვევა. ბახმუტის გარშემო უკვე თვეებია მიმდინარეობს ბრძოლები, რაღაც ისეთი პრინციპული განსაკუთრებული მოვლენად იქცა ბახმუტი დღევანდელ გეოპოლიტიკურ მოცემულობაში, ალყა ვიწროვდება ამ ქალაქის გარშემო. Და როგორც დამკვირვებლები და სპეციალისტები ამბობენ, განსაკუთრებით დასავლელი, კარგი იქნება თუ უკრაინის არმია დატოვებს ბახმუტს, რადგან მომავალი შეტევის კონტექსტში, რომელი მხრიდან იქნება შეტევა, მნიშვნელობა არ აქვს, საჭირო უკრაინამ შეინარჩუნოს თავისი სამხედრო რესურსებიდან გამოსტილი სამხედრო რესურსი და პრინციპში ბახმუტის ესეთი სტრატეგიული მნიშვნელობა იმდენად მაღალი არ არის, რომ შეეწიროს ძალიან გამოცდილი სამხედრო ნაწილები. ასე ამბობენ სამხედრო სპეციალისტები ყოველ შემთხვევაში და ალბათ ამას აქვს თავისი აზრი. ასეა თუ ისეა, ესე იგი, ასე ვთქვათ, ესე ლოკალური ბრძოლები მიმდინარეობს უამრავი მსხვერპლია, როგორც არაერთხელ მითქვამს ამ ბრძოლებში. და ესე სტრატეგიულ წარმატებას ვერც ერთი მხარე ვერ ახსოვს, მაგრამ როგორ ჩანს, ეს არის გაზაფხულისთვის განსაკუთრებული ბრძოლებისთვის მომზადების გარკვეული ეტაპი. Და როგორც ჩანს, უკრაინული მხარე იქნება თუ რუსული მხარე, ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს, მოდი ესე ვთქვათ, აი ამ ჩეტევისთვის რეპეტიციას. რაც შეეხება უკრაინაში მიმდინარე პროცესებს, თვითონ უკრაინის სამთავრობო სტრუქტურებში საინტერესო პროცესები ამ ბოლო დროს განსაკუთრებით გააქტიურდა, ცვლილებები სამთავრობო სტრუქტურებში, ბევრი ადამიანი წავიდა მთავრობიდან, ახლა აი ბოლო დროს კიდევ ორი მინისტრი გადადგა, ეს არის ახალგაზრდობის და სპორტის და ტერიტორიების მინისტრი, ეს ორი მინისტრია, სხვადასხვა სამინისტროს ხელმძღვანელი. პოლიტოლოგები ხსნიან, ეს არის გამოწვეული იმ კორუფციური გარიგებებით ნაწილობრივ, რომელიც გამოაშკარავდა უკრაინის ხელისუფლებაში, ხო ვითომ ამის თაობაზე არ ეცოდნენ თვეები ამის თაობაზე, უკვე წელიწადია თითქმის ამის თაობაზე წერენ უკრაინელი ჟურნალისტები და ეს ნაწილობრივ კორუფციული გარიგებებით და მეორე მხრივ თავისი თანამდებობის ვერ შესრულებით. განსაკუთრებით ახალი წლის დღეებში ისეთი ბევრი რამ ისეთი საინტერესო მოხდა, რამაც მედიის ყურადღება განსაკუთრებით გაამახვილა. გულისხმობ მაღალჩინოსნების ვიზიტებს დასასვენებლად ახალი წლის შესახვედრად სხვადასხვა ქვეყნებში და ამანაც განაპირობა ეს საკადრო ცვლილებები. ყოველ შემთხვევაში ბევრი რამ გამოაშკარავთ, არამხოლოდ ახალი წლის დღეებში, არამედ აი ამ ბოლო დროს. როგორც ჩანს, უკრაინული რესურსი, როგორც ამბობს ამის თაობაზე მაგალითად მარკ მილი, გაერთიანებული შტატების ხელმძღვანელი ამერიკის შეერთებული შტატებისა, უკრაინული რესურსი იწურება. აქ იგულისხმება პირველ რიგში, როგორც აღჭურვილობის და შეიარაღების რესურსი, იგულისხმება ასევე გარკვეული მორალური რესურსიც. მოკლედ, ფრონტალური ბრძოლები ყოველთვის არის გამომწვრვადი, დამღლელი და მხარეებისთვის, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული დანაკარგის მომტანი, როგორც ცოცხალძალაში, ისე იარაღში. მოკლედ, ასეა თუ ისეა, საერთაშორისო დამკვირვებლების აზრით, უკრაინის რესურსი იწურება. ახლა რუსეთის რესურსიც არ ივსება ბუნებრივი. თან იწურება, როდესაც ვამბობ, გულისხმობ იმას, რომ იარაღის მოწოდების ტემპიც არის დაბალი. იმ იარაღისა, რომელსაც უკრაინული მხარე ითხოვს და განსაკუთრებით ეს არის მძიმე შეიარაღება, შოსროლელი ჭურვები და სოსროლელი არტილერია, თავის ჭურვები და სხვა და სხვა. ამას გარდა პროფესიონალების, იმ ადამიანების, ვინც დიდი გამოცდილება მიიღო საბრძოლო მოქმედების დროს, მათი რესურსიც არ არის ულევი. ბრძოლებში ორივე მხრიდან ნელ-ნელა ერთვებიან ადამიანები, რომელსაც საბრძოლო გამოცდილება ნაკლებია. გაცდნა შეიძლება მიღებული აქვს, ცდნა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ საბრძოლო გამოცდილება მაღალია. ასე რომ იცვლება გარკვეული, ასე ვთქვათ, ფერი დაპირისპირებისა, ფორმა დაპირისპირებისა. ესე იგი, როგორ ჩანს, უკრაინულ მხარეს რა მოგახსენო, იქაც იგეგმება შეტევითი ოპერაციები გაზაფხულისთვის, მაგრამ რუსეთში ესეთი რუსეთიდან მოსული ინფორმაციის მიხედვით, მხარეები შეტევით ოპერაციას გეგმავენ თებერვლის ბოლოს, მარტის დასაწყისში.
შემთხვევაში ამის თაობაზე ოფიციალური ინფორმაცია არ არსებობს, მაგრამ იგრძნობა ძალების გადაჯგუფების თვალსაზრისით, აქედან გამომდინარე სხვა აქტივის აქტივებიდან გამომდინარე, რომ რუსები ნამდვილად დაიწყებენ თებერვლის ბოლოს შეტევას, თუნდაც იმიტომ, რომ დაასწრონ, ვიდრე უკრაინელები მიიღებენ დამატებით შეიარაღებას დასავლური ქვეყნებიდან. აი, ეს ხარ შეეხება უკრაინულ მხარეს, როგორც ჩანს, ისინი აპირებენ გარკვეული ტიპის აქტივობას გაზაფხულის დადგომასთან ერთად. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. რუსეთის ტერიტორიაზე მიმდინარე პროცესებს იბომბება საზღვისპირა რეგიონები, განსაკუთრებით კურსკისა და ბელგოროდის ოლქები, ეს უკრაინის მხრიდან იბომბება ბუნებრივია. Და საინტერესო ეპიზოდი მოხდა ცოტა ხნის წინ, როდესაც ბელგოროდის გუბერნატორმა პუტინთან შეხვედრისას მოითხოვა რეზერვირება ადგილებისა ადამიანებისთვის, რომელებიც ბელგოროდის განსაკუთრებული სახიფათო ზონები უნდა დატოვა. Იმიტომ რომ უკრაინის მხრიდან იბომბება ეს ტერიტორია და პუტინის პასუხი იყო, ეს განსაკუთრებით საინტერესო, პუტინმა თქვა, რომ ხალხი კი არ უნდა გამოიყვანო პირველ რიგში ტერიტორიიდან, ამიტომ უნდა აღკვეთოთ უკრაინის მხრიდან ამ ტერიტორიების დაბომბა. ხა როგორ უნდა მოხდეს ეს ამბავი, რთული საქმეა, მით უმეტეს რომ ეხლა ხანს უკრაინელები, უფრო სწორედ იგეგმება და ალბათ უახლოეს ხალხში მიიღებენ უკრაინის უკრაინული მხარე 150 კილომეტრზე, ესე ვთქვათ, საშუალებას ექნებათ, უფრო სწორედ მიიღებენ იმ ტიპის იარაღს, რომელიც 150 კილომეტრზე აღწევს მიზანს. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის საჰაერო თავდასხმა ვითომ მუშაობს, ეფექტურად მუშაობს, რუსული ტერიტორიები დაცული პრაქტიკულად ასეთი ტიპის საჰაერო დარტყმების, საჰაერო იქნება თუ საარტილერიო დარტყმებისგან დაცული არა და კიდანაც გამომდინარეა ის, რომ მოსკოვში დააყენეს საჰაერო თავდაცვის შესაბამისი საშუალებები და განსაკუთრებით ეს კარგად ჩანს კრემლის გარშემო მდებარე შენობებზე, შენობების ფასადებზე, იქ არის განლაგებული ზუსტად ეს საჰაერო თავდაცვის აპარატურა, რაც არ ყოფილა ალბათ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. სურათია საინტერესო ქვეყანა, რომელიც თვითონ შეიჭრა ზღვის ტერიტორიაზე, დღეს იძულებულია თავის დედაქალაქი ამ ფორმით დაიცვას. გარდა ამისა, რუსეთში არის სხვა რამოდენიმე სერიოზული პრობლემა, ჩნდება ნელ-ნელა ეს პროცესი ესეთი. ხა პრობლემები უკრაინას როგორ ისეთი უნდა ალბათ სამწუხაროდ, გასაგვირებ ჭალებში, მაგრამ რუსეთში საკმაოდ სერიოზული პრობლემებია. ეხლა სანქციები ბევრისთვის აქ ჩვენი ჩვენი ჩვენს საზოგადოებაში ხშირად არის ლაპარაკი, რა სანქციები არ მუშაობს. სანქციები მუშაობს, როგორ არის, ოღონდ ხანგრძლივადის განმავლობაში და თან უნდა ითქვას, რომ ამ სანქციების ისე თქვა წესდებაში, მიდგომაში არის ბევრი, ძალიან ბევრი ხვრელი და ბევრი ადამიანი იყენებს ამ სანქციების გვერდისავლის საშუალებებია და ამ საშუალებებს იყენებენ. საქართველოსკენ ისურს ხელს მავანი, მაგრამ ნუ უნდა თქვა, რომ ესე იგი პროცესს რომ დააკვირდეთ და რომ ნახოთ რა ქვეყნები და რა ხალხი და რა ორგანიზაციებია ამაში ჩართული გვერდისავლის თვალსაზრისით, ძალიან საინტერესო სურათი დაიხატება. საბანკო სისტემების პრობლემა სერიოზულია, 20-მდე ბანკია სანქცირებული, მაგრამ 9 რუსულ ბანკს გულისხმობ, გასაგებია, მაგრამ 9 გათიშულია სვიფტისგან და პრაქტიკულად გამოდის, რომ ფინანსური ოპერაციების წარმოება რუსულ ბანკებს უცხოურ ბანკებთან უჭირთ. ეხლა მინდა ანალიზი შემოგთავაზოთ იმ ვითარებისა, რომელიც ჩვენს გარშემოა შექმნილი. ამ შემთხვევაში კავკასიის რეგიონი, მცირე კავკასიის რეგიონი არის გულისხმობა, ამ შემთხვევაში გულისხმობა ესეთი დიდი კავკასიის, ირანის, თურქეთის და აი მდგომარეობა და გარდა ამისა მინდა საერთოდ ყურადღება გავამახვილო იმ დაძაბულობის კერებზე, რომლებიც აი ამ კონფლიქტის, რუსეთ-უკრაინის კონფლიქტის პარალელურად გააქტიურდა. განსაკუთრებით ევროპისთვის შემაწუხებელია ის მდგომარეობა, რაც არის შექმნილი ბალკანეთში. ეს ბალკანეთი ყოველთვის რთული ადგილი იყო ევროპისათვის და ყოველთვის იყო პრობლემატური იქიდან გამომდინარე, რომ იქ მუდმივად იყო ტერიტორიული პრეტენზიები, რელიგიური დაპირისპირება, ესეთი დიდი სახელმწიფოების და მსხვილი რეგიონალური მოთამაშების ინტერესები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბალკანეთის ისტორიაზე არ არის საუბარი, მაგრამ განსაკუთრებით საინტერესოა ის რთული ვითარება, რომელიც შეიქმნა ნატოს ერთ-ერთი წევრის საბერძნეთის გარშემო. ერთის მხრივ მას თურქეთთან დაპირისპირება და საკმაოდ რთული დაპირისპირება ეს კუნძულებთან დაკავშირებით, რომელიც საბერძნეთის ტერიტორიის ნაწილია, მაგრამ თურქების ყველანაირად თვლიან ამას და არის გაუთავებელი ესე ვთქვათ იარაღის ღარონი ამასთან დაკავშირებით. ახლა ახალი პრობლემა გააქტიურდა, რომელიც დიდი ხანი არსებობს, მაგრამ გააქტიურების თვალსაზრისით ახლა მოხდა, ეს არის ალბანეთთან დაპირისპირება, ჩრდილოეთ ეპირისთან დაკავშირებით ეს ტერიტორია, რომელიც სადავო ალბანეთსა და
საბერძნეთ შორის სადაც ხოვრობენ ეთნიკური ალბანელები და ნუ ახლა ამის გამოა დაპირისპირება ეს ორივე ნატოს წევრი ქვეყანაა მოიხსენება და ნუ საკმაოდ რთული ვითარება შეიქმნა ამასთან დაკავშირებით უნდა ითქვას რომ ალბანელები რომელსაც მხარს უჭერს თურქეთი ესეთი მადიანი ხალხი აღმოჩნდა მათ დავა აქვთ მოიხსენება სერბებთან დავა აქვთ მაკედონელებთან Macedoniastan, ჩრდილოეთ Macedonia იგულისხმება და ახლა საბერძნეთთანაც განსაკუთრებით გააქტიურდა ეს საკითხი. მაგრამ ეს არის პრობლემა ევროპისა დღეს, ერთ-ერთი უნიშნულმომენტი სხვადასხვა გადაწყვეტის გზებს შეჩერების გზებს ხედავენ ევროპელები, მაგრამ გადაწყვეტის გზები ვერაფერს ვერ მოძებნეს და ამიტომ არის გაუთავებელი კონფლიქტი ამასთან დაკავშირებით. ესე იგი, ეგ თურქეთის აქტივობის გარკვეული შედეგია ეს ყველაფერი. თურქეთზე ყურადღების განსაკუთრებული გამახვილება განპირობებულია ბოლოდროინდელ მოვლენებით, რომელიც შვედეთისა და ფინეთის ნატოში მიღება არ მიღების საკითხს შეეხება. მოგესალმებით, ეს ცნობილი პიროვნება მემარჯვენე რასმუს პალუნდი, რომელმაც დაწვა ყურანი სტოკჰოლმში თურქეთის საელჩოს წინ, ამა გამოიწვია ისეთი რეზონანსი, რომ დღეს გახსნილია ხელები ოფიციალურ ანკარას, ნუ ერდოგანს რასაგურველია და ამბობს, რომ არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებს შვედეთის ნატოში გაწევრიანება ზუსტად აი ამ ქმედების საპასუხოდ, რადგან შვედეთის ხელისუფლებამ, შვედეთის პოლიციამ არ აღკვეთა ეს ღონისძიება და არ დააპატიმრა ეს რასმუს პალუნდი, მით უმეტეს რომ ცოტა ხნის შემდეგ ამ აქციიდან პალუნდმა ყორანი დაწვა ისევ უგოოთ დანიის დედაქალაქში, ასევე თურქეთის საელჩოს წინ. Ახლა როგორც სპეციალისტები ამბობენ, არ არის გამორიცხული, რომ ამ საქმეში იყოს ჩართული თურქეთი. რადგან ერდოღანს ძალიან სჭირდება ესეთი ეფექტური საგარეო ეფექტური ნაბიჯი საგარეო პოლიტიკაში. დამატებით, იმიტომ რომ აი ეს 50%, რომელიც მას გამოკითხვით დღეს, არ ყოფნის საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებისათვის. უცხოში ასე ფიქრობენ ექსპერტები, საერთაშორისო ექსპერტები. თუმცა უნდა ითქვას, რომ თუ დავეყნობით ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრ პეკი ჰავისტეს, ამ საქმეში უნდა ჩანს და უნდა იყოს ჩართული, ამ საქმეში ჩანს რუსეთის კვალი და უნდა იყოს ჩართული რუსეთი. ის გულისხმობს იმ ფაქტს, რომ თვითონ ღონისძიების, რომელსაც აი ამ მემარჯვენე ექსტრემიზმმა დაწვა ეს წმინდა წიგნი, ამ აქციის დამფინანსებელი იყო პიროვნება, ვინმე ჩანგ ფრანკი, რომელიც თავის დროზე მუშაობდა ცნობილ რაშა ტუდეიში და იგულისხმობა, რომ ეს არის მარგარეტა სიმონიანის კადრი. Ну, ეხლა რა გითხრათ, აქ საერთაშორისო პოლიტიკაში ისე ხდება ხოლმე, რომ ხანდახან ვერ გაიგე ფინალი ავტორი კი არა, უბრალოდ ფინალი ავტორი ჩანს, ვინ არის ვისი ვინ დააფინანსა, ვინ იყო მთავარი სულის ჩამდგმელი ამა თუ იმ აქციისა, იმიტომ რომ ზოგიერთი საერთაშორისო მიმოხილველი არც იმას არ გამორიცხავს, რომ თურქების სურვილის რეალიზატორი აღმოჩნდა რუსეთი. ან რუსეთის კაცი იყო გამოყენებული თურქების მიერ. რთული სათქმელია, ვერ გეტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რომ ასეთი ტიპის აქციები ხშირ შემთხვევაში ისეთი ქვეყნების მხრიდან იმართება, რომელიც კვალს ვერ მიაგნებს ვერაფერს, ეს ფაქტია და სხვა ასეთი არაერთი მაგალითის მოყვანა შეიძლება. ეხლა რაც შეეხება ჩვენს მეორე მეზობელ დიდ მეზობელ ირანს, რომელსაც ასევე აქვს ამბიციები რეგიონალური ლიდერობისა, აქ ორი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა ბოლო დღეების განმავლობაში. ერთი არის ირანის სამხედრო ობიექტების დაბომბვა დრონების მეშვეობით, რომელიც ზოგიერთი საერთაშორისო დამკვირვებლის პოზიციიდან აღიქმებოდა. Ну, ყოველთვის მათ ესე მიაჩნიათ, რომ ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების და ისრაელის თავდასხმა ირანზე, ირანის სამხედრო ობიექტებზე, რაც არაერთხელ მომხდარ, როგორც ამერიკის შეერთებული შტატები აქ პირდაპირ შუაში ვერ გეტყვით, მაგრამ ყოველთვის ასე ფიქრობ ზოგიერთი მათგანი. სხვაშორის ირანის პრესას ეს ფაქტი არ შეუფასებია, როგორც ასეთი ტიპის თავდასხმა. მათ შეაფასეს, რომ დრონების თავდასხმა იყო, მაგრამ ნუ ვინ იყო ამის ამაზე ყურადღება არ გამომახვილებიათ, მაგრამ დანაკარგი მცირეა და არ წღის ამაზე განსაკუთრებული ლაპარაკი ირანის მედიისთვის დამახასიათებელი და ირანის ხელისუფლებისთვის საერთოდ ასეთი ტიპის მიდგომები. და მეორე უფრო მნიშვნელოვანი ამბავი რაც მოხდა, ეს არის ირანში განლაგებული აზერბაიჯანის შალჩის ტერიტორიაზე შეჭრა. ირანის მედიის მხრიდან იქ მოგესალმება თავდასხმელმა მოკლა საელჩოს დაცვის უფროსი, ავტომატით შეიჭრა ტერიტორიაზე, იქ
ისეთი სროლა იყო გასაგმოვოდ ხანგრძლივის თავდასხმელი განადგურდა და ასე შემდეგ. Iranis medis meșiobite și pasebuli, o rog, s-a copat schorevo, tauda smogram, dar ho, romelic, gulis om, da imas roi, misi, cu atam tauda smelis, soli, Azerbaidjan, salicios, și mușeob, da meri kras, tanharga, da uhades, nu mă gled, opitiem. Sinam direct și irko, res, tauda smelis, marto, arego, sunt sire sam nirne, tauda smelis, romelic, s-a scos funcție, s-a srulevne, naiminci, ușole, tauda smelis, etnic, guri, Azerbaidjan, ne leon, Iranis, gudri. Iman, bot, scanahorcila, tupi, mușeau, dar rogor ceas. Trebuie să gara, gihme, ba, oficialul Bakoši, rogor, salopat, horul, temaze, tauta sma, esari teroristul, acti, Azerbaidjan, sinam, de gimar tuli, a sa gurulie Azerbaidjan, m-am harem, haze, da, ihuie, sim, tu, ci, ca moi, cu ei, tem, tau, isal, ce stanem, șromlebi, iranidan, te sa ertu scandalie, i scandali, romeli tarsebob, i tarsebob, romeli tarsebob, samur sa hamci pe șoris, Azerbaidjan sa da Iran șoris, kide u prodam, zic, da, mogă să ne bat, bolotuie bizgamalo, baš haner tiatar, sam hedrot, nas araxis napirze, hal meore, meore napirze, bune brivia, iranist mi smiu rebeli, Azerbaidjanis activo, da, somhet ismi mertuli bit, zangezuris koridoris gasna, engles odebuli zangezuris koridoris gasna, იმიტომაც ნიშნავს, რომ სამხრეთიდან ირანის ურთიერთობის თემა დაიხურება, რადგან გზა, სამგზავრო გზა, რომელიც სამხრეთიდან საავტომობილო გზა, რომელიც სამხრეთიდან ჩრდილოეთისკენ მოდიოდა, ზუსტად ზანგეზურის კორიდორს კვეთს და იქ რუსი სამშვიდობოების დაყენების უკეთეს შემთხვევაში და უარეს შემთხვევაში აზერბაიჯანულ თურქული კონტინგენტის განლაგების შემთხვევაში, ნუ ეს არ მოუდგენელია, მაგრამ დაუშვათ mașini Iran daiketebas, როგორც Teheranში ამბობენ, ჩრდილოეთის კერმა მოვალიგზა. Მოკლედ წინააღმდეგია ამ ტიპის, ისე იგი თურქულ-აზერბაიჯანული ალიანსით და თავის აქცენტს აკეთებს აზერბაიჯანის მიმართულებით. Თან უნდა ითქვას, რომ აზერბაიჯანის და ისრაელის სამხედრო თანამშრომლობის საკითხი უკვე დამალული არ არის, ძალიან სერიოზული თანამშრომლობა და ესეც გამაღიზიანებელი ოფიციალური თეირანისთვის. Მოკლედ ყველა ფერი გამაღიზიანებელია, რაც ყველა ესეთი ყველა აქტივობა აზერბაიჯანის, რომელიც ორიენტირებულია საგარეო ურთიერთობების ესეთ განსაკუთრებულ ფორმაზე, ბაქოსთვის მისაღებ ფორმაზე მიუღებელია თეირანისთვის. Პლუს არსებობს აზერბაიჯანული სეპარატიზმის თემა, ეს დაკავშირებულია ჩრდილოეთ ირანში მაცხოვრებელ უამრავ აზერბაიჯანელთან, მათი რიცხვი სხვა მონაცემი დაახლოებით 15-დან 20 მილიონს აღწევდა, ნუ ახლა ეს პრობლემად რჩება. Ასე რომ Irani, ასე იგი, Irans აქვს თავის პრობლემები თურქეთთანაც და აზერბაიჯანთან, გასაკუთრებით აზერბაიჯანთან და Irani აქედან გამომდინარე საერთო ენას ოფიციალურ ერევანთან ბევრად უფრო მარტივად პოულობს და ახერხებს. Ну, აი ესეთი რთული ვითარება ამ ქვეყნებს შორის. Ეს ვითარება კიდევ ერთხელ მეორე უკრაინა რუსეთის დაპირისპირების ფონზე ნელ-ნელა ზედაპირზე ამოდის. ნელ-ნელა ამას სამხედრო კომპონენტი ემატება და იძნობა სამხედრო კომპონენტის გააქტიურება. Am să trăiesc și în regiune se heba, da, dar le-am nici nu lovania, nici nu lovania, da, eu sunt cuentuis. Sărtat, unde e cu mi-am să trăiesc și cu rota bagau mahului, imi tăza bulu bebze, imi tăza bulu format bebze, romul mi-a sărsat bulu sau sau cuera nici șori, sau mi-a sărsat cuens, ahlo beltu șori, ul same zabulu și, dar romul mi-a sărsat cuens, ahlo beltu șori, ul same zabulu și, dar საქართველოს მდგომარეობაზე. Არნიშნავს იმას, რომ აუცილებლად ომი დაიწყება კიდევ ერთხმა, მაგრამ იგრძნობა ეს სიტუაციის ცვლილება, იგრძნობა ხასიათის დამოკიდებულების ხასიათის შეცვლა ქვეყნებს შორის. Ძალიან საინტერესოა ინდოეთის როლის ცვლილება ეკონომიკური თვალსაზრისით იქნება თუ პოლიტიკური თვალსაზრისით. დღეს ეს პოზიციონირებს როგორც ჩინეთის მოწინააღმდეგე ეკონომიკურ კონტექსში, მაგრამ არა დასავლეთის მომხრე. Აქედან გამომდინარე ინდოეთის ხდება საინტერესო მსხვილი მოთამაშეებისთვის, თვითონ არის მსხვილი მოთამაშე ჯერ ერთი და ინდოეთს შეუძლია უკვე პოლიტიკური გემოვნების დემონსტრირება. Ძალიან საინტერესო იყო ინდოეთის პრემიერის სიტყვები, რომელიც მან გასული წლის ბოლოს უთხრა პუტინს, სიტყვები ასეთი იყო: მოდია პრემიერ-მინისტრი ინდოეთისა, მან უთხრა, რომ ეხლა ომების დრო არ არის. Ამით აგზნობინა, ესე იგი, პუტინს თავის დამოკიდებულება უკრაინაში მიმდინარე პროცესების მიმართ, მაგრამ მეორეს მხრივ არც დასავლურ სამყაროს, ესე ვთქვათ, ეგება ფიანდაზად, იქაც ცდილობს, რომ მაქსიმალურად თავისი პოზიცია განსაკუთრებულად წარმოადგინოს და არ ითამაშოს რომელიმე სატელიტის ან ესეთი ფსევდომეგობრის როლი. მითუმეტეს, რომ გარშემო ურთულესი მდგომარეობაა კიდევ ერთის მხრივ პოლიტიკურ უთანხმოება ჩინეთთან ტერიტორიების გამო, ასევე
Pakistan-tan teritoriebis gamo, plus ახალი კერა ჩდება. Ესე იგი დაძაბულობის ეს არის ცენტრალური აზია და ავღანეთის ისე თქვა ავღანეთ შორის შექმნილი კონფლიქტი ეს ამას რელიგიური ხასიათი აქვს შეიძლება ერთი სხვა მაგრამ მეორე სხვა არის ძალიან ისეთი ჩვეულებრივ ეკონომიკურ საკითხზე დგას ეს არის ამუდარის წყლის ვერ განაწილება ამუდარის წყალი მოგესწრებათ გადის ცენტრალური აზიიდან მიდის ავღანეთისაკენ და რადგან ეს არის ყველა ქვეყანა არის საკმაოდ ისეთი სენსიტიური ისეთი სუსტია აი ამ კლიმატური გამოწვევებიდან გამომდინარე ამიტომ წყალი განსაკუთრებით ერთადერთი მდინარეა ეს დიდი მასშტაბური მდინარე ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანი საჭიროა აი ამ წყლის გამო არის ესე თქვა დავა მაგრამ ამას ყველაფერს შეიძლება მე როგორი რელიგიური პოლიტიკური რაღაც ისეთი სოფხედველური და პირისპირების სახე და ასე შემდეგ. მოკლედ, აი ესეთ გარემოცვაშია ეს ჩვენი ინდოეთი ამ რეგიონში და აქედან გამომდინარე ის ახლა ყოველ ჩინებს და თავის თამაშის თამას ცდილობს. ესეთ გასაგებია თავის დემოგრაფიული და ეკონომიკური მდგომარეობით აბსოლუტური სრული უფლება აქვს. ამ შემთხვევაში მე ჩვენი ევრაზიული ასე ვთქვათ სამყაროს სურათი მინდოდა რომ მეჩვენებინა. ეხლა რაც შეეხება ჩვენს კავკასიურ საკითხებს, აი აქ არის ძალიან საინტერესო პროცესები, პროცესები, რომელიც ჩვენი საზოგადოების ყურადღებას მიღმა რჩება, მაგრამ საქმე ის არის, რომ მოგესალმებით ჩვენი გადაცემის მეორე ნახევარი ზუსტად კავკასიასთან დაკავშირებულ თემატიკას ეხება, ეს არის დაფუძნებული ჩვენი მაყურებლის კითხვებზე და მე გადავწყვიტე, რომ მეორე ნახევარში იმ კითხვებიდან გამომდინარე, რაც შემოვიდა, გავცე პასუხი იმ პროცესებს, რომელიც კავკასიაში მიმდინარეობს, მითუმეტეს რომ კითხვების ამ ხასიათის არის. აი აქ ახლა რამოდენიმე შეკითხვა მაქვს აგრეთ წინ მიდებს და რომელიც დაკავშირებულია კავკასიასთან. აი მაგალითად ასეთი შეკითხვები, რა მოტივაცია აქვს კავკასიის ხალხებს, რომლებიც ასე აშკარად არიან ჩართული რუსეთ-უკრაინის ომში და მეორე რუსეთის დამარცხების შემთხვევაში როგორ ხედავთ კავკასიის რესპუბლიკებს, რომლებიც ამჟამად რუსეთის ქოლგის ქვეშ არიან, იგულისხმება ჩრდილოეთ კავკასიის რესპუბლიკები, რა საკურველია. აი ამისთან დაკავშირებით ეს არის ერთად გავაერთიანოთ ეს ორი შეკითხვა და გეტყვით შემდეგს, რომ კავკასიელები მონაწილეობენ ბრძოლაში ბარიკადის ორივე მხარეს. მითქოს არაერთხულ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, 4 ბატალიონი ძვის უკრაინელების მხარეს, მართალია მრავალრიცხოვანი არის, 200 კაცი იყოს შეიძლება 4-ვე ერთად, ეს არის 3 ჩეჩნური და 1 დაღესტნური ბატალიონი. რუსების მხარეს გასაკვირველია ბევრად მეტი ადამიანია, 10000-ზე მეტი თუ ჩეჩნებს არ ჩავთვლით, სხვადასხვა ეს არის ისეთი ძალიან ზოგადი ციფრია, იმიტომ რომ ამ მათი რაოდენობის დადგენა ძალიან ვერ ხერხდება მაგრამ თუმცა უნდა ითქვას, რომ დაღუპულების რაოდენობის დადგენა ხერხდება და მთელი კავკასიის მასშტაბით დაახლოებით 2000 კაცამდე უკვე დაღუპული რუსეთის მხარეს მეომარი. რაც შეეხება უკრაინის მხარეს მებრძოლების რაოდენობას, ამის მართულია, იმიტომ რომ ეს ციფრი ესეთი კონფიდენციალურია, მაგრამ თავისთავად ფაქტი ის, რომ ორივე მხარეს მონაწილეობენ კავკასიელები, ეს ფაქტი არსებობს. მაგრამ ეხლა მე სხვა სტატისტიკა მინდა მოვიყვანო, აი მარტო იანვრის სტატისტიკა. 7 იანვარს ვარშავაში გამართა ჩერქეზული ორგანიზაციების, ემიგრაციაში მყოფი ჩერქეზული ორგანიზაციების შეხვედრა. ასევე 7 იანვარს გამართა ინგუშების შეხვედრა, უკვე სტამბულში ემიგრაციაში მყოფი ინგუშების შეხვედრა. შემდეგ გამართა ესე იგი 15-ში გამართა საფრანგეთში შეხვედრა კავკასიელებისა ემიგრაციაში მყოფი კავკასიელებს და ყველა ეს შეხვედრას აქვს ერთი ფუნქცია. როგორი უნდა იყოს ხვალინდელი რუსეთი, როგორი უნდა იყოს მოწყობილი ხვალინდელი რუსეთი და როგორი უნდა გამოაცხადოს ორ შემთხვევაში, ყველა შემთხვევაში ჩერქეზეთმა დამოუკიდებლობა და ინგუშეთმა დამოუკიდებლობა. ხო და ესეთი სათქმელია, ღიმილის მონგრელია, მიუხედავად უზარმაზარი პატივისცემისა ინგუში ხალხის მიმართ, ინგუშები არიან დაახლოებით 300,000 კაცი, ჩერქეზებისგან განსხვავებით, რომელიც რიცხვი ბევრად მეტია, მითუმეტეს სამ რესპუბლიკაში არიან განაწილებული, ჩრდილოეთ კავკასიის, ეს არის ყარაბარდო ბალყარეთი, ყარაჩაევო ჩერქეზეთი და ადიგეა. პლუს ამას დასავლეთში ძალიან ბევრია ესე იგი ჩერქეზული დიასპორა და ასევე
Turkeci e uzarmazari, turkopeli osmanetis imperiis teritoriaze, rogorc turkeci ise magalitad. Tsamqvani zala Iordaniashi ert-ert samkhedro politikuri tvalsazrisit Libanshi da romelit kveqana chamogitolat moglet. Moglet qol am kveqnebis natsi sazogadoebebis natsilis rom mitumetes gasuli natsilis საერთო ინტერესია თავისი რეგიონის, თავისი რესპუბლიკის დამოუკიდებლობა. Და აი, სხვაშორის უნდა ითქვას, რომ ამ თვალსაზრისით მათ ხადაჭერაცა გარკვეული ევროპაში. Აი, მაგალითად, გუშინაც გამართა კონფერენცია, რუსეთის თავისუფალი ხალხების ფორუმი, ასე ერქვა. Ამ კონფერენციაზე სხვაშორის ამ კონფერენციაში მონაწილეობდა ეგეთ ცნობილი ქალბატონი, როგორიც არის ფატიმა ტლისი. Fatima Tlisi, ცოტა ხნის წინ ევროპარლამენტის ტრიბუნაზე გამოვიდა და იგი გააკეთა ზუსტად ამ ტიპის განცხადება ჩერქეზების დამოუკიდებლობის თაობაზე და ხაზი გაესვა იმ ფაქტორს, რომ მოხდა ჩერქეზების გენოციდი, გამოყენებული იქნა ის ამბავიც, რომ საქართველოს პარლამენტმა აღიარა 2010 წელს ჩერქეზების გენოციდის საკითხი და მოკლედ ამ თემაზე განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილა. Საინტერესო ფაქტი ხდება ერთი, რომელიც ამ ჩერქეზების თემასთან არის დაკავშირებული, გახსოვთ ალბათ ესეთი იბრაგიმ იარაგოვი. იბრაგიმ იარაგოვი იყო აფხაზეთის გმირი, ჩვენ წინააღმდეგ ომში მონაწილეობდა, აფხაზეთის გმირის წოდება მიენიჭა. Შემდეგ მაგ 2000-იან წლების 2000-იან წლების დასაწყისში შეიცვალა პოზიცია. Გახსოვთ თბილისშიც იყო ჩამოსული, აი ჩერქეზების გენოციდისთან დაკავშირებულ საღამოებში მონაწილეობდა თბილისში. Mere ის უკვე ემიგრაციაში წავიდა, დღეს ის არის ერთ-ერთი ხმალმოღებული მებრძოლი ევროპის ირცეში ჩერქეზების დამოუკიდებლობის საკითხისა. Და მოკლედ აი ესეთი კავკასიური ემიგრაცია, რომელიც დაახლოებით 500,000 კაცამდეა ევროპაში, ნუ მისი დიდი ნაწილი, სერიოზული ნაწილი აი ამ იდეაზე ორიენტირებული: ჩეჩნეთის დამოუკიდებლობა, ინგუშეთის დამოუკიდებლობა, ჩერქეზების დამოუკიდებლობა, საერთოდ კავკასიის დამოუკიდებლობა და ასე შემდეგ. სხვაშორის, აი ამ იბრაგიმ იარაგოვის იდეა უკვე ჩერქეზული ბატალიონის შექმნა და აი ამ კავკასიური ბატალიონისთვის კიდე ჩერქეზული ბატალიონის დამატება. აი ამის თაობაზე იყო ზუსტად შეკრება ცოტა ხნის წინ ვარშავაში, რომელიც აი ამ თვეში ვარშავაში, ნუ ხარ რა შედეგი იქნება ამას რთული სათქმელია, მაგრამ თავისთავად კითხვა, რომელიც თქვენ დასვით, ამაზე პასუხი ესეთია: სხვადასხვანაირი მიდგომებია კავკასიაში, აი ამ იკაური წარმომადგენლები სხვადასხვანაირად უდგებიან, იმიტომ რომ ამის პარალელურად თვითონ ნალჩიკში მაგალითად ჩატარდა სხვა ჩერქეზული ორგანიზაციების სხდომა, რომელიც პირიქით მოსკოვის ოფიციალურ პოლიტიკას უჭერდა მხარს. ეს ამ სხდომის ლიდერი გახდა ჩერქეზული ორგანიზაციების კონგრესის თავმჯდომარე ხაუტი სახროკოვი, რომელიც ხელშეურის თბილისში არაერთხელ არის ნამყოფი, მათ შორის იმ პერიოდში, როდესაც აი ჩერქეზების გენოციდის საკითხის პედალირება ხდებოდა. შემდეგ ის მასში სხვანაირად ფიქრობდა ხელშეურის. Მერე უკვე ის მონაწილეობდა აი სოჭის ოლიმპიადასთან დაკავშირებით მოხდა ჩერქეზული ორგანიზაციების გახლეჩვა. ნაწილი წინააღმდეგი იყო ამ ღონისძიების ჩატარებისა, ნაწილი მომხრე იყო, აი მომხრეებისში იყო ზუსტად ეს ორგანიზაცია, რომელსაც სახროკოვი ხელმძღვანელობს, მოწინააღმდეგეებში იყო აი ეს ორგანიზაციები, რომლის წარმომადგენელი არის იარაგოვი და ესეთი სურათია. ერთი ფაქტი მინდა გავხსენო, 1864 წელი, ეს არის ოფიციალური თარიღი კავკასიური ომების დამთავრებისა, ომებისა, რომელსაც ერთმანეთში აწარმოებდა რუსეთი და კავკასიელი ხალხები. Ამ დღეს სოჭთან ესეთი კრასნაია პალიანა არსებობს, ეს რუსული დასახელება, კვა და არის ჩერქეზული დასახელება, აქ მოხდა ბოლო დაპირისპირება ჩერქეზულ რაზმებსა და რუსეთის არმიას შორის. სხვაშორის უნდა ითქვას, რომ ბრძოლის დროს ზურგიდან დაესხა კავალერისტული ნაწილი, რომელიც დაკომპლექტებული იყო მთლიანად კავკასიელებით. Მე არ მინდა ხოლმე ის ერი დავასახელო, ის იმერეონების წარმომადგენლები, რომლებიც ამ ბრძოლაში მონაწილეობდნენ. თუ მაინდამაინც განდ ეს ქართველები არ ყოფილა, მაგრამ არა აქ ამას მნიშვნელობა, რომ ქართველებმა სხვაგან მიიღეს ბრძოლაში მონაწილეობა კავკასიელების წინააღმდეგ. ასეთი რამე იყო ისტორიაში და ეს არ არის გასაკუთრებული საგვირველი. მოკლედ ასე თუ ისეა, ასეთი რამ ხდებოდა. ამას ამობ, იმიტომ რომ დღესაც იგივე ისეთი ტიპის ურთიერთობა გახრიჩე და იბატონე
ეს ცნება არავის არ გაუქმებია, დღესაც ისე მოქმედებს. ასევე ამ ცნებას, ამ მიდგომას იყენებს როგორც რუსეთის ხელისუფლება ისე სხვაებს, რომელსაც კავკასიური პოლიტიკასთან კავშირი აქვს და კავკასიური პოლიტიკით არიან დაინტერესებული. ასე რომ კითხვაზე რა მოტივაცია აქვს? სხვადასხვანაირი მოტივაცია აქვს. დამოუკიდებლობა უნდა თავის ქვეყნისა ზოგს რუსეთის შემადგენლობაში ყოფნა უნდა. აი, განსხვავებული მოტივაცია და ერთი პირი არ ჩანს. ერთი პირი რო არ ჩანს, ეს ჩეჩნეთის მოვლენებას დაასტურა თავის დროზე და გარკვეულწილად განაპირობა ის მარცხი, რომელიც შემთხვათ იჩკერიის ერთგულ მეომრებს. რატომ აღარ არის დიალოგი დე ფაქტო მთავრობებთან? იგულისხმება აფხაზეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთთან. ხო, ეს რთული საკითხია, რატომ არ არის დიალოგი ამ ხელმძღვანელებთან თუ ამ ორგანიზაციების წარმომადგენლებთან. და რთული პასუხის გასაცემია. მე უბრალოდ სიტუაცია მინდა აგიწეროთ, რაც არის დღეს მაგალითად აფხაზეთში. სხვა შორის, თუ ისე რუსეთ-უკრაინის დაპირისპირების ამბავს გავიხსენებთ, აი ბოლო დღეების განმავლობაში სამი დაღუპული ყავთ აფხაზებს, ეს ის სამი ადამიანია, რომელიც ეგრეთ წოდებულ ბატალიონ პიატნაშკაში იბრძოდა რუსეთის მხარეს, არის ავიძბას ბატალიონი, ავიძბა მეთაური, ახრა ავიძბა. და აი ეს სამი ადამიანი დაიღუპა 29 დეკემბერს ბახმუტთან მიმდინარე ბრძოლებისას. მხოლოდ ერთი დიმიტრი წვიშბას ჩამოსვენება მოხერხდა, ჩვენები ჩამოს ვერ გამოიყვანეს ბრძოლის ველიდან. და აი ესეთი სურათია, ხო, ამის გამო იქ რასაკვირველია განსაკუთრებული ნერვიულობა, ოღონდ ეს არ არის გაწეული ხალხი, ეს არის ადამიანები, რომლებიც თავის ნებით წავიდნენ საომრად. ეს ახლა ესეთი ინფორმაციისთვის, თორე თვითონ ამბავი რაც ხდება, საკმაოდ ისეთი რთული ვითარება აფხაზეთში, როგორც ყოველთვის ხო ოპოზიცია აკრიტიკებს ხელისუფლების დე ფაქტო ხელისუფლების რასაკვირველია ქმედებას. ეს განპირობებულია იმ ენერგეტიკული კატასტროფული მდგომარეობით, რომელიც იქ არის შექმნილი, ვითომ პირველად ნახეს ეს ამბავი. ყველა ხელისუფლების დროს ერთ და იგივე სიტუაცია ხდებოდა, ყველა დე ფაქტო ხელისუფლების დროს ერთ და იგივე სიტუაცია ხდებოდა. ენერგეტიკული სურათი, როგორიც იყო მძიმე 90-იან წლებიდან იგივე მდგომარეობაა დღეს, ისევ მარაოსებული გამორთვები, ისევ გამომართავი ელექტროსისტემა, ისევ მაინინგის, ხო, მაინინგი დაემატა ბოლო წლებში უბრალოდ, ანუ ეს კრიპტოვალუტის გამომუშავება და ისევ და ერთ და იგივე რუსეთი და მოწოდებული ელექტროენერგია ვერ არის, თქვა ის რაოდენობა, რომელიც მათ ჭირდება და ნუ გაზი არ არის, გათბობა არის ელექტროენერგია ზამთრობით, არის ერთ და იგივე პრობლემა, დაბალი ძაბვა და ასე შემდეგ. ეს არის რაც შეეხება ელექტრო ენერგიას. ახლა ეს თვითონ ახლა დღევანდელი ოპოზიცია, რომელიც ადრე ხელისუფლებაში იმყოფებოდა, ზუსტად იგივე პრობლემებს განიცდიდა, ზუსტად იგივეს უჩიოდა ოპოზიცია. ხო, ოპოზიცია და ხელისუფლება ერთმანეთს ადგილს უცვლიან წლების განმავლობაში და ერთ და იგივე პრობლემებს უყენებენ ერთმანეთს. გადამჭრილი არავინ არ არის, რაც შეეხება ენერგეტიკას. მეორე ახალი საკითხი გაჩნდა, რომელიც ადრე ოპოზიციური სპექტრის, ესე ვთქვათ, მოთხოვნებში არ იყო. ეს არის საბინაო ფონდი. ჩვენი ხალხის რაოდენობა იზრდება, ახალი ოჯახები ჩდება, მრავალშვილიანი ოჯახების რიცხვი იზრდება, საბინაო ფონდი არ გვაქვს, იმიტომ რუსებმა წაიღეს ყველაფერი. ეხლა რამდენად წაიღეს რუსებმა, ეს ერთის მხრივ საგამათოა, მაგრამ მეორე მხრივ, მაგალითად გალის რაიონის მოსახლეობაზე რო გითხრათ, იქ ეს პრობლემა ნამდვილად არსებობს. თუმცა დანარჩენ აფხაზეთში საბინაო ფონდი უამრავია, ოღონდ ესე ვთქვათ, განადგურებულია ომის მერე, როგორც იყო განადგურებული, დანადგურებული დარჩა. უამრავი თანხები, რომელსაც მოსკოვიდან იღებენ, არამიზნობრივად იხარჯება, მაგრამ როგორც იხარჯებოდეს მიზნობრივად, იქ იმდენია უკან დასაბრუნებელი, ეგრეთ წოდებული ატკატი, რომ ახლა ლაპარაკი იმაზე, რომ ეს თანხა შეგილია რაღაცნაირად დაგეგმო ამ თანხი და ასე ვთქვათ, ეს თანხა რეალურად გამოიყენო იმიზნებისთვის. კორუფცია, ატკატი და ასე შემდეგ და არამიზნობრივი გამოყენება პრაქტიკულად დაყავს ნულზე ამ თანხების მნიშვნელობით. თან უნდა გავითვალისწინოთ, რომ რუსები, როგორც ელექტროენერგიის შემთხვევაში, ტრანშების შემთხვევაში, სათავისოდ იყენებენ ამ ვითარებას. ტრანშებს რიცხავენ მაშინ, როცა თვითონ აწყობთ, არ როცა დაგეგმილია ელექტროენერგიის თაობაზე, აგზავნიან იმდენს, რამდენის უნდათ პრინციპში. ანუ ეს თემები, ბიჭვინთის საკითხი, ყველაფერი, ისე იგი, ეს ბერკეტები არის რუსეთის ხელში, მაგრამ აფხაზური ოპოზიცია პრეტენზიას უყენებს თავის ხელისუფლებას, როგორც
Tradițional, mere ხელისუფლება გადადის ოპოზიციაში და იგივე პრეტენზიებს უყანებს. Ახლა უკვე ხელისუფლებაში მოსულ ოპოზიციას და ასე შემდეგ. Ახლა ახალი გამოწვევა გაუჩნდათ, ახალი სალაპარაკო გაუჩნდათ, ეს არის მილიარდ ნახევარი რუბლი მოითხოვა დღევანდელმა ხელისუფლებამ სესხი რუსეთისაგან, ამაზე ოპოზიცია ყალზე შედგა, 2010 წელს აღებული სესხი ჯერ არ განაგვიხდა, თვითონ აღებული ამ დროს. Ai răgit chiar, ეხლა მოკლედ ისეთი ქვაბი აფხაზეთი, რაღაცნაირად, აი პოლიტიკურ ქვაბს გულისხმობ, რასაკვირველი გამოსავალი წრეზეთრიალებენ. Politicul tău s-a adresat rezultatele pe mine, sertii aici trebuie, mai ori aici trebuie, am din înscris că mă lăbași, vera prit, vera mă ahelhes, cargoul este sistemul șecnat, tundas im moțemul obidean, im sezul lui obidean, romansat, mata acută, romansat, mata zile truset. Mie m-a gălitat, mi-a gălitat, mi-a gălitat, mi-a gălitat, mi-a categoriul lui Vico, are corectul lui Vico, și se abece libam ce vorbă, am halx, ubrăut, are axurul, ar mi-a dat cu alt, tau iar, are axurul, mi-a spus, quasi sahemțipo ikneba, tu pseudo sahemțipo ikneba, am ragața sahemțipo smagoare, mua spun. Ai amis survili arcians. Rasakurul e zalian, zalian, și azgudul și azgudul, e mai rad să acti, ma să zarirene. Asta ვითარება რაჩი მაში აფხაზეთის დიდ ნაწილში. Ახლა რაჩი ეხება გალის მოსახლეობას. Აი ძალიან კარგია რომ ჩვენმა მაყურებელმა ამას მიაქცია ყურადღება, იმიტომ რომ გალზეც არის შეკითხვა. Ეს არის ტრაგედია, უზარმაზარი ტრაგედია. Ჩუმი ეთნო წმენდა მიმდინარეობს გალში. Ეთნოციდი, შეიძლება ასე ვთქვათ. Ქართული ცნობიერების გამოდევნება. Აქ უკვე fizicul განადგურება არის გულისხმობა ადამიანების შეიცვალა ეს მიდგომა. Ახლა არის ეთნოცმენდა. Ეთნოციდი. Გავიმეორებ ამ სიტყვას. Საგანმანათლებლო სისტემის მეშვეობით სასკოლო სასწავლებელს ახლა აღარ უნდა იმას მოყოლა ალბათ ყველამიც ის იმის თავობაზე რომ უკვე ქართული ისწავლება კვირაში 1 საათი როგორც უცხო ენა. Შემდეგ ესე იგი ესე ვთქვათ უმაღლესი მოხვედრის დროს ქართულზე ლაპარაკი აღარ არის იქ აღარ უმაღლეს გულისხმობ. Da, საერთოდ ის ფორმაც, თუნდაც რომ ახალგაზრდების დიდ უმრავლესობა შეუძლია თქვა ჩააბაროს ხოლოგვარი კონკურსის გარეშე საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში, ეს პრობლემას ვერ აგვარებს. Ვერ აგვარებს თუნდაც იმიტომ, რომ ეს ახალგაზრდები უკან დაბრუნებები აღარ არიან. Ესე იგი, აი ეთნოცმენდას ამას გულისხმობ ზუსტად. Ეს არის ეთნოცმენდის ერთ-ერთი უნიშნული შემადგენელი. Პლუს გალის რაიონში ცხოვრობს არაერთი 1000 რუსი სამხედრო ოჯახი. Და მათი რისხვი იზრდება. აფხაზებზე მეტნი არიან რასაკვირველია ქართველები გალში და ქართველების რაოდენობას უახლოვდება უკვე პოტენციურად იმ რუსი სამხედროების რაოდენობა, რომელიც იქ ცხოვრობს. მართალია ჯერჯერობით ესენი შეზღუდულად ცხოვრობენ, მაგრამ ჩემი თვალით ამ ნანახი დოკუმენტი ეხება ეს ოღონდ რუს სამხედროებს თლიანად არ არაბეთ მესაზღვრეებს, რომელთაც შეღავათიანი პირობებში ეძლევა გალის რაიონის ტერიტორია იმისათვის, რომ თავის ოჯახები ჩამოიყვანონ და დასახლდნენ. Ეთნოცმენდის ერთ-ერთი ფორმა, ისეთი არა აქტიური, არა აგრესიული, მაგრამ ნუ ფორმა. Ეხლა ჩდება შეკითხვა, ჩვენ რას ვაკეთებთ ამას ეგოში? Ჩვენ ზვერაფესას ვერ ვაკეთებთ, რადგან ამ ბერკეტები პრაქტიკულად არ არსებობს გარდა ჟენევის ფორმატისა. Და ჟენევის ფორმატი სეფექტურობის თაობაზე ძალიან ისეთია, ზოგადია. ძალიან პირობითია ჟენევის ფორმატის ეფექტურობა. Და სხვადასხვა უნდა ითქვას, რომ უკრაინა რუსეთის დაპირისპირებამ გარკვეული შესაძლებლობის ფანჯარა გააჩინა. Დღეს რუსეთი ცდილობს მაქსიმალურად შეცვალოს საქართველოსთან ურთიერთობის წესი. Და როგორც ზოგიერთი უცხოელი დამკვირვებელი პოლიტიკოსი თუ სპეციალისტი ამბობს, საქართველოს ხელისუფლებას რუსეთის შემჩნეულია რუსეთის მიმართ გარკვეულ რევერანსებში. Მე არ მინდა ეს დავინახო და დავიჯერო. დავინახო კი არა, დავიჯერო უფრო სწორედ, რადგან თვლი რომ დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე საქართველოს ხელისუფლებას რევერანსების გარდა ყველაფერი მართებს. Და პირიქით ამ რევერანსების, ასე ვთქვათ, აი რაში გამოიხატება ვთქვათ, მათი შეხედულებით რევერანსები. Როცა კარასინს კითხეს ჟურნალისტებმა, აღდგება თუ არა საჰაერო კავშირი საქართველოსთან, კარასინმა უპასუხა, რომ ტანგოს ორი ადამიანი ცეკვავს. Ესე იგი გულისხმობ რომ ჩვენ გვინდა მან ახსნა კიდევაც ჩვენ გვინდა ამ საჰაერო მიმოსვლის აღდგენა, მაგრამ ქართული მხარე ყოყმანობს. არ ამბობს ქართული მხარე უარს ამბობს, ქართული მხარე ყოყმანობს. აქედან გამომდინარე ჩდება ესეთი განწყობა რომ ქართული მხარეს უნდა, მაგრამ კონიუნქტურას
და რეალურ ვითარებას ასე ვთქვათ უწევს ანგარიშს და აქედან გამომდინარე თავს იკავებს. Мем კონკრეტულად გონია რომ თავის შეკავება ესე დელიკატური მიდგომა არ აი ამ კონიუნქტურის ანგარიშის გაწევა უფრო მეტია ქართულ ხელისუფლებაში ვიდრე ყოყმანი. Მე ასე მინდა რომ იყოს ყოველ შემთხვევაში. Რადგან მე ვერ ვხედავ სარგებელს, ვერც ერთი ტიპის სარგებელს, რომელსაც მიიღებს ქართული მხარე ამ საჰაერო მიმოსვლის აღდგენით. მე ვერ ვხედავ შეიძლება ვწდები. Სხვა ტიპის პოლიტიკურ აქტივობას აფხაზეთთან დაკავშირებით, ან და საერთოდ ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით, გასაკვირველია, ჩვენ ბერკეტები ყოველ ძალიან შეზღუდულია თქვენს კითხვაზე, რატომ არ ხდება პირდაპირი კონტაქტები. ძალიან შეზღუდულია, იმიტომ რომ პირდაპირ რაც ყველაზე საინტერესოა, ჩვენს გარდა ისინი ძალიან შეზღუდულები არიან. ხო, ცხინვალის ხელისუფლებას, დე ფაქტო ხელისუფლება გინდელაპარაკები. არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. დღეს თუ ადრე არ ხდებოდა, დღეს უამრავი ადამიანი, უამრავი თუ არა ყოველ შემთხვევაში რამდენიმე ათეული ადამიანი, რომელსაც გადმოვიდა ენგურ საქეთ, აფხაზური წარმოშობის იქნება, თუ ისეთი სადავო წარმოშობის არის ისეთ მოსახლეობაც, საკამათო წარმოშობის. მათ ისინი უკვე ღიად აქტიურობენ სოციალურ სელებში და ამბობენ რომ ჩვენი ქვეყანა ამ შემთხვევაში აფხაზეთი გულისხმობა იღუპება და შეგვიძლია მხოლოდ საქართველოს მეშვეობით რაღაცნაირად სიტუაცია შევცვალოთ. ეს ცვლის ცნობიერებას მოსახლეობის გარკვეული ნაწილისა, მაგრამ არსებობს ესეთი მყარი განსაკუთრებული ცხინვალში მყარად მდგომი ადამიანები, რომლებიც მოწყობილი აქვს თავის ცხოვრება რუსეთთან ურთიერთობის თვალსაზრისით და სხვა არაფერი არ აინტერესებს. ეხლა ამიტომ ჩვენი მთავარი სამუშაო მოსახლეობა და საზოგადოებები უნდა იყოს იქაური. დე ფაქტო ხელისუფლებებთან სალაპარაკო არც არაფერი არ არის, იმიტომ რომ ისინი შეზღუდული არიან თავის მოქმედებაში და ვერც ვერაფერს ვერ შევცვლით. ყოველ შემთხვევაში მე ასე მგონია. მოკლედ საბოლოო ჯამში ეს შემილია ვთქვა. გასაკვირველია საქართველოს შესაბამისი უწყებების აქტივობის ესე დეფიციტი ჩანს, ამას მოსახლეობა ვერ ხედავს. არის თუ არა ამ ტიპის აქტივობა და ეს კითხო ბუნებრივიც არის, მაგრამ მეორე მხრივ კიდევ ერთხელ ამბობ რომ დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე ამ დე ფაქტო ხელმძღვანელებთან მუშაობის ეფექტი ნულის ტოლია, მაგრამ საზოგადოებებთან მუშაობა არის ესე იგი აუცილებელი, უმნიშვნელოვანესი და მთავარი. მე ასე ვფიქრობ და ვფიქრობ რომ ამას თავისი ეფექტი ექნება. აქ არის რამოდენიმე კითხვა იგივე კონტექსში, მაგრამ ვფიქრობ რომ საერთო სურათის გადმოცემა შევწელი და თუ ამ თემებზე კითხვები გექნებათ, უფრო დეტალური კარგი იქნება მომავალისთვის გავითვალისწინებთ. დღეს ამით გემშვიდობებით, კარგად ზამთრობთ. А да, да, ух, да, надо, ух, ара, ух, ара, ух, ара, ух.